მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე. ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. Ახალი დეტალები გურამიშვილის გამზირზე მოხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით. Ანდაურაში მოხდარ მკვლელობის საქმეზე დაკავებული 85 წლის მოხუცი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. Ახალი დეტალები გურამიშვილის გამზირზე მოხდარ მკვლელობის შესახებ ვრცელდება ვერსია, რომელზეც დიდი ალბათობით გამოძიებაც მუშაობს. Ორი ახალგაზრდა მამაკაცის ცხედარი ერთ-ერთის საცხოვრებელ სახლში გუშინ საღამოს იპოვეს. Სანდრო გამსახურდია მოგვაწვდის მეტ ინფორმაციას. სანდრო, რა ვერსიაზე ამ დროისათვის საუბარი, რა მოხდა გურამიშვილის 78 ნომერში? ბინაში, სადაც გუშინ ორი ახალგაზრდა მამაკაცის ცხედარი იპოვეს, ასევე აღმოჩენილი არის საკითხს გამოძიება ყველა რაზეც საუბრობ. ამ ვერსიის მიხედვით, ერთ-ერთ ახალგაზრდა ცეცხლსროლი იარაღიდან შემთხვევით გაუვარდა ტყვია, რამაც იმსხვერპლა მისი მეგობრის სიცოცხლე და შემდეგ უკვე მან თავი მოიკლა. ასევე განიხილება დაპირისპირების ვერსიაც, რომ ადგილი ჰქონდა ჯერ განზრახველობას, შემდეგ კი თვითმკვლელობას. გაუვარდაო და მეორეს და მეორე თავი მოიკლავთ რაღაც შემთხვევით, ხო? სხვა არ ფერია. არც მის ოჯახს იცნობს. საერთოდ არავის. გასოლის მარი გიეთან და მე მარი ხო სახლში არ ვარ. ისე ბანო იცნობით ამ ადამიანებს ვინც ეს ხოლმე. მას ვიცნობდი, ეჯახო და ნანახი და ან გამოდოდი თავის მშობლებს. ანუ გარდაცვლილის ძმა სოფლის მას ის თორმეტი. ანუ ეს უმცროს ოჯახში ცხოვრობდა, თუ მარტო ცხოვრობდა? არ ცხოვრობდი რა, გიემოდი და ხომ თორმეტი რა ჯერჯერ გავინახე. და მეორე ფიცეს გარდაცვლილს ამბობენ, რომ ამ პორტში ცხოვრობს. არ გავინახო სადაც უკვე. იცნობდით ამ ფიცს რომელიმე? არც ერთს. აი, ხო და რა მოხდა იქ ამ სროლის ხმა ხომ არ გაგიგია? არა, არაფერია, გაგიგია. და აი, და ერთმანეთში მოუვიდათ რამე, გაუვარდაო რაღაცებს ამბობენ. არა, არა, ჯორია მე როგორც როგორც მოისმინეთ, ერთ-ერთი მთავარი ვერსია არის ის, რომ ერთ-ერთი მეგობარ შემთხვევით გაუვარდა ცეცხლსროლი იარაღიდან ტყვია, რამაც იმსხვერპლა მისი მეგობრის სიცოცხლე და შემდეგ უკვე მან თავად მოიკლა. ასევე განიხილება დაპირისპირების ვერსიაც მეგობრებს შორის. მოკლედ ასეთი არის ვერსიები. მოხდა ის რეალური მიზეზი კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა დაადგინოს. გამოძიება 119 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახველობას გულისხმობს. მადლობა სანდრო, გამსახურდია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები 3 საათის განმავლობაში უსვამდნენ კითხვებს ეგრეთ წოდებული კაბელების საქმის მოსამართლეს გოგი და თოთოსაშვილს, რომელიც ახლა სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლეა, უზენაეს სასამართლოში გადასვლა სურს. კანდიდატთა გასაუფრება საბჭოს წევრთა ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა. მარიამ ქართველიშვილი გაგვაცნობს ხდომის საინტერესო ფრაგმენტებს. მარიამ, პირდაპირ ეთერში ხარ. თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა გოგი და თოსაშვილთან გასაუბრების პროცესი. მან უკვე იუსტიციის უმაღლეს საბჭო დატოვა და უკვე მეორე კანდიდატი პასუხობს საბჭოს წევრთა შეკითხვებს. რაც შეეხება გასაუბრების პროცესში დასმულ შეკითხვებს, სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლეს კითხეს 2012 წლამდე რამდენად იყო დამოუკიდებელი სასამართლო და როგორია ახლა სასამართლო სისტემაში არსებული ვითარება. ასევე იყო პროფესიული შეკითხვები სტრასბურგში, ის ხმაურიან და პრეცედენტული გადაწყვეტლებების განმარტება, კანონის ნორმების განმარტებასთან დაკავშირებითაც კითხეს კანდიდატს და ასევე კითხა არამოსამართლე წევრმა ნაზიჯანეზაშვილმა დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით და წინა ხელისუფლების მხრიდან ხომ არ იყო კონკრეტულ გადაწყვეტლებების დრო მიღების დროს რაიმე ტიპის ჩარევა, რადგან კანდიდატმა თქვა, რომ მას მსგავსი ინფორმაცია არც კოლეგებისგან აქვს და არც თავად ჰქონია სამოსამართლეო საქმიანობაში ჩარევა ის პრეცედენტები, თუმცა თქვა, რომ წინა ხელისუფლების მხრი და სასამართლო სისტემაზე ზეწოლის შესახებ მან მედიიდან შეიტყო. რაც შეეხება არამოსამართლე და მოსამართლე წევრების დაპირისპირებას, ნაზი ჯანეზაშულმა კითხვების დასმის დროს არაერთხელ მოუწოდა მოსამართლე წევრებს, რომ დაიცვან ეთიკის ნორმები. თავის მხრივ კი მოსამართლე წევრებმა ჯანეზაშველი არაკვალიფიციური კითხვების დასმაში დაადანაშაულეს.
ჩვენ მიეკუთვნებით კანდიდატთა იმ ჯგუფს მოქმედი მოსამართლეებისა, რომელიც სამოსამართლო საქმიანობას ახორციელებდნენ როგორც 2012 წლამდე. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ხდებოდა იმ პროცესში, რა შეეძლო მოსამართლეს ამ პოლიტიკის საწინააღმდეგოდ, რა ფორმით აღდგომოდა წინ და თვითონ მორალურ უფლებაზე მოსამართლის რამე ქეჯნა ხო არ უნდა ქონდეს? მე ძირითადად ვიყავი სამოქალაქო სამართალ წარმოების კუთხით, რა მქონდა სისხლის სამართ საქმეები იყო ძალიან იშვიათად. ცხავეზები შეიძლება იყო, მაგრამ მიჩნდება ყოფილიყო ან რაღაც თქვა სხვა სახის გარემო ყოფილიყო შექმნილი რაიმე, ან ზოგადად პოლიტიკის მიმართ, სასამართლო პოლიტიკას გულისხმობ, ან რომელიმე კონკრეტული საქმის მიმართ. ესეთ რამე ჩემს შემთხვევაში ნამდვილად არ ყოფილა და არც არავისკენ გამიგია კოლეგისგან. დამოუკიდებლობის თვალსაზრისით დღეს მდგომარეობით მიღწევები ბევრად უკეთესია. გოგიტა თოთოსაშვილმა, როგორც მაყურებელმა უკვე იცის, დატოვა იუსტიციის უმაღლეს საბჭომ. მას საზოგადოება იცნობს ისეთი გახმაურებული საქმეებიდან, როგორც არის თავდაცვის სამისროს მაღალჩინოსნობის საქმე, ანუ ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე, ასევე აი ფონ პლიუსის საქმე. სწორედ ამ საქმის შემდეგ სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარემ ვალერიან ცერცვაძემ დატოვა თანამდებობა. რაც შეეხება ალექსანდრე იაშვილს, რომელიც არის საქალაქო სასამართლოს უვადო მოსამართლე, მასაც სურს უზენაესის მოსამართლეობა და სწორედ ამ წუთებში საკუთარ მოტივაციასთან დაკავშირებით საუბრობს. უკვე ბოლო კანდიდატი კი არის ვლადიმერ კაკაბაძე, მას საზოგადოება იცნობს ბიზნესმენ ფადი ასლისთან გახმაურებული საქმის შესახებ, სადაც მოსამართლემ მას უჩივლა. საუბარი არის იმაზე, რომ ფადი ასლი მას კორუმპირებული მოსამართლე უწოდა და ეს დავა მოსამართლემ უზენაეს სასამართლოში წააგო. მადლობა, მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქვეყანაში ერთ-ერთი მთავარ ბანკზე თავდასხმა ეკონომიკას აზარალებს, ასეთია ოპოზიციის შეფასება თბილისის დამფუძნებლებისათვის ბრალის წარდგენის თაობაზე. მართველი გუნდის ოპონენტების აზრით ძალიან უნდა მოინდომო, რომ საქმეში ვერ დაინახო პოლიტიკური მოტივი, რაც შეხება უმრავლესობას. ქართული ოცნების წევრთა შეფასებით, თუ ბიზნესმენის ბრალეულობა მაღალი სტანდარტით დამტკიცდება, მისთვის იმუნიტეტი ვერცერთი პროექტი გახდება. სამართლებრივი პროცესის დასრულებამდე შეფასებისაგან თავი შეიკავა პრეზიდენტმა. მე ვარ გათვითცნობიერებული იმ ინფორმაციებში, რაც ჯერჯერობით არის და მე ამას ვაკვირდები, ჩემი ანალიზებიც მაქვს, მაგრამ მე ვთვლი და ეს უნდა კარგად გაიგოთ, რომ პრეზიდენტს არ აქვს უფლება, ის კი არა კომპეტენცია, ნუ შეგეშლებათ, უფლება არ აქვს, რომ ჩაერიოს ასეთ საქმეში და გამოხატოს თავისი შეხედულება. ეს სანამ პროკურატურა არის ჩართული, ან სანამ სასამართლო არის ჩართული, ეს პრეზიდენტის ამაზე კომენტარის გაკეთება არის უშუალოდ ჩარევა. თუ დასტურდება მაღალი სტანდარტით ყოველგვარი ეჭვის გარეშე სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენის ნიშნები, თუ კი ამას დაადასტურებს სასამართლო, მაშინ სხვადასხვა პროექტები და ასე შემდეგ იმუნიტეტი ვერ გახდება ვერცერთი პირისთვის. ანაკლის პორტი არ არის რომელიმე ან კომპანიის, ან რომელიმე კონსორციუმის, ან რომელიმე პირის პირადი პროექტი ან საკუთრება. ეს არის სახელმწიფოს ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტი. რეპუტაციის შელახვა არის ის манипуляция, რომელიც ჩატარდა აი ამ 17 მილიონი დოლარის მოძრაობასთან დაკავშირებით. მე მგონია, რომ თუ კი რაიმე დანაშაულის ნიშნები არსებობს, პროკურატურა ვალდებულია აწარმოოს გამოძიება, რა სახის პოლიტიკური კონექტურაც არ უნდა იყოს ქვეყანაში შექმნილი. რომ არ წარედგინა ბრალი პროკურატურას, ალბათ ამაში იქნებოდა უფრო დანაშაული. მე არ ვიცი, ბუნებრივია ყველას აქვს უფლება რაღაც ეჭვები გამოთქვას, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოძიება და გამოძიების საბოლოო შედეგები და უკვე სასამართლო გამოძიების ნაწილი და განხილვები გვაჩვენებს იმას, არის თუ არა რამე პოლიტიკური ნიშანი. მე მგონია, რომ ეს ყველაფერი თავისთავად გამოჩნდება და საბოლოო ჯამში ჩვენ მიიღებს ძალიან ნათელ პროცესს. ძალიან უნდა მოინდომო, რომ ვერ დაინახო პოლიტიკური მოტივი. ერთ-ერთ მთავარ ბანკზე ქვეყანაში ასეთი მასშტაბური თავდასხმა აზარალებს ეკონომიკას. გუშინ ქართულმა კომპანიებმა, ოთხივე ქართულმა კომპანიამ, რომელიც ლონდონის ბირჟაზე ვაჭრობს აქციებით, განიცადა 120 მილიონი ფუნტის ზარალი.
საქართველოში ამერიკის ალჩოკი მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმეზე შეშფოთებას გამოთქვამს. როგორც გავრცელებულ განცხადებაში უკითხულობთ, შემაშფოთებელია ბრალის წაყენების კონტექსტი და დროის გარემოება. ციტატა: მიუკერძოებელი და გამჭვირვალე სამართლებრივი სისტემა, რომელიც თავისუფალია პოლიტიკური გავლენებისაგან, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოს დასავლური ინტეგრაციისა და უცხოური ინვესტიციების მოზიდვის საქმეში. ჩვენ კვლავ მხარს უჭერთ ანეკლის პორტის პროექტს, რომელიც ამერიკული ინვესტიციის მნიშვნელოვანი წყაროა საქართველოში და რომელსაც აქვს პოტენციალი ხელი შეუწყოს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას, აღნიშნულია ამერიკის საელჩოს განცხადებაში. პარლამენტის თავმჯდომარემ სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრს უმასპინძლა გაფართოვებულ ფორმატში შეხვედრა დახურულ კარს მიღმა გაიმართა. მხარებმა ქვეყნებს შორის ურთიერთობები განიხილეს და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. სომხეთისა და საქართველოს დელეგაციებს შორის შეხვედრები ყოველთვის მნიშვნელოვანია, ორმხრივ ურთიერთობებს ეხება. ჩვენ ფიქრობთ, რომ გარკვეულ პერიოდისთვის გადატანილი ვიზიტი მეგობრობის ჯგუფის უნდა შედგეს უახლოეს მომავალში, გეგმავთ სექტემბერში ამ თემაზეც ჰქონდა საუბარი და ყველა ის საკითხი, რომელიც ორმხრივ ურთიერთობებს ეხება, უნდა გავიაროთ წინასწარ, რათა გამოამზადოთ პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი ერევანში. სოფელ ყანდაურაში 5 ადამიანის მკვლელობის საქმეზე თელავში სასამართლო პროცესი განახლდა. დღევანდელ სხდომაზე დაცვის მხარე პატიმრობაში მყოფი 85 წლის ომარ გამყრელიძისათვის აღკვეთის ღონისძიების შეცვლას ითხოვს. შუამდგომლობა დაცვის მხარე მას შემდეგ დააყენა, რაც პროკურატურამ ომარ გამყრელიძეს ბრალი გადაუკვალიფიცირა და დღეს მას არა მკვლელობას, არამედ მკვლელობაში დახმარებას ედავება. მთავარი დამნაშავე კი გამოძიების ვერსიით გამყრელიძის შვილია. მკვლელობა სოფელ ყანდაურაში მიმდინარე წლის 3 მაისს მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ 85 წლის მამაკაცმა საკუთარი ცოლი დაჭრა, შვილი რძალი და 2 ნათესავი კი მოკლა. ორი შემთხვევა გვაქვს. ერთი, რომ პატილად და იურდიულად ძალადაკარგულად იქნა ცნობილი დათვალის შემთხვევის ადგილი, დათვალიერების ოქმი და შესაბამისად იმ ოქმში აღნიშნული მტკიცებულებები, რომელიც არის, და მეორე ვითხოვთ ორივეს, როგორც ომარ სუსიაზე გამყრელიძის, ასევე ომარ ნოდარზე გამყრელიძის მიმართ შეცვლას, შეცვლის სამართლებრივი თემა. ბრალდების ხარე ვერ დაეთანხმება აღკვეთის ღონისძიების შეცვლას, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ საფრთხეები, რის გამოც ბრალდებულებს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეპარდა, კვლავ არსებობს და ისინი უნდა დარჩნენ პატიმრობაში. მეორე დღეა საქართველოს პრეზიდენტი კახეთშია. დღეს სალომე ზურაბიშვილი სიღნაღის მერიაში რეგიონის 8-ვე მუნიციპალიტეტის მერ შეხვდა და ადგილზე არსებული პრობლემების შესახებ ადგილზე მოისმინა. გამოწვევებზე მსჯელობის დროს საუბარი შეეხო სასხმელი წყლის და უმუშევრობის პრობლემას. წყლის საკითხი მაინც დგას კახეთში პრობლემატურად და სხვადასხვა ფორმით, ერთის მხრივ სისტემური და მეორე მხრივ კლიმატური ცვლილებებიდან გამომდინარე. დედოფლის წყაროში არის ეს პრობლემა უფრო მძაფრად და უნდა მივაქციოთ უთუოდ ყურადღება. ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორი არის, რომელზედაც მე მგონი რომ უნდა ვისაუბროთ. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ არის უმუშევრობა ყველგან, რეალურად კახეთში უმუშევრობა კი არა, არის ძალიან დიდი ნაკლებობა მუშახელის. სტიქია: ალენტეხში სამი სოფელი ამდრომდე გარე სამყაროს არის მოწყვეტილი. უხვინ ალექის შედეგად მდინარე ჩოლშურა ადიდდა და სოფლებთან დვრიში, ტვიბი და ესიერი დამაკავშირებელი გზა წაიღო. დატბორილია ცენტრალური გზებიც. იმ დროს, როდესაც სოფელ დურაშთან დამაკავშირებელი ცენტრალური ხიდის შენარჩუნების სამუშაოები მიმდინარეობდა, კალაპოტში მდგარი 32 ტონიანი ტრაქტორი მოვარდნელმა წყალმა მთლიანად დაფარა, თუმცა ცხოლის გადარჩენა მოახერხეს. მდინარე ჩოლშურა უკვე ცენტრალურ გზაზე არის გადმოსული და ჩახერგილია საავტომობილო გზა, ამასთან ჩავარდა სოფელ მუწდისთან დამაკავშირებელი ხიდის მარცხენა ბურჯზე. ცუხელ დაწყებულმა ძლიერმა წვიმამ გამოიწვია მდინარეების ადიდება. სამი სოფელი არის გარე სამყაროს მოწყვეტილი. ჩაკეტილია ცენტრალური მაგისტრალი, რომლის გაწმენდითი სამუშაოები ამ ეტაპზე მიმდინარეობს და სავარაუდოდ რამოდენიმე საათში მოხერხდება
სავალი ნაწილის გასუფთავება. დაწყებულია ინტენსიური სამუშაოები, ძიმე ტექნიკა დროულად იქნა მობილიზებული. სოფელ ტვიფში ვარაუდობთ, რომ დღეს გაიხსნება გზა. რაც შეეხება დანარჩენ ობიექტებზე, ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს და სავარაუდოდ ხვალ დილისთვის აღდგენითი სამუშაოები დასრულდება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორთა კონფერენცია დაფუძნდა. ახალი პლატფორმა სახელმწიფო უნივერსიტეტების ხელმძღვანელებს აერთიანებს. ამ გაერთიანების ფარგლებში კი რექტორები იმსჯელებენ უმაღლესი განათლების წინაშე არსებულ გამოწვევებზე, უნივერსიტეტების ავტონომიურობასა და დაფინანსების საკითხებზე. ასევე მოამზადებენ ერთობლივ საკანონმდებლო ინიციატივებსაც. ჯელობა იქნება იმაზე, რომ როგორ გავაუმჯობესოთ განათლების სისტემა და კონკრეტულად უმაღლესი განათლება და ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატია, სადაც შესაძლებლობა გვექნება თავისთავად ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, იმ განვითარების გზებზეც და ეს ფორმატს რა თქმა უნდა მივესალმებით, ყველანაირად ჩართული ვიქნებით ამ ფორმატში, რაც ესეთი მეტი ფორმატი გვექნება. ფიქრობთ, რომ ქართული განათლება მით უფრო მოიგებს, რომ ყველანაირი შესაძლებლობა იქნება აზრების გაცვლის, წინადადებების განხილვის და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, იმ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რომელიც დაეხმარება ქართული განათლების განვითარებას. ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა იმისთვის, რომ ჩვენთანაც შეიქმნას ესეთი გაერთიანება, რომელიც შეძლებს ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც საჭიროებით და დღას უმაღლესი სკოლის წინაშე, ეს იქნება დაფინანსების საკითხები, ეს იქნება რეფორმების მხარდაჭერა, ეს იქნება უამრავი სხვა საკითხი, რომელიც დღის ეს რიგში გავიხილოთ პროფესიულად და შემდეგ უკვე კონსოლიდირებული პოზიციით წავდგეთ საზოგადოების წინაშე. ჯანდაცვის მინისტრი გაეროს ბავშვთა ფონდის ხელმძღვანელს და ფონდის სხვა წარმომადგენლებს შეხვდა, განიხილეს ბავშვთა უფლებების დაცვისა და მათი სოციალური კეთილდღეობისათვის მნიშვნელოვანი საკითხები. ყურადღება გამახვილდა ბავშვთა მიზნობრივ სოციალურ დახმარებაზე, რომელიც გასული წლიდან გაზრდილი ოდენობით მიეწოდებათ ოჯახებს. მინისტრის თქმით, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მონიტორინგი, თუ რამდენად მიზნობრივად ხმარდება სახელმწიფოს თაღები უშუალოდ ბავშვთა საჭიროებებს. იუნესეფის ოფისის ხელმძღვანელის თქმით, ეს მნიშვნელოვანი გამოწვევაა. შეხვედრაზე განიხილეს ბავშვ ისათვის ჯანდაცვის სერვისების მიწოდების გაუმჯობესების საკითხიც. We had an excellent meeting. ჩვენ დღეს მინისტრი კარაძესთან შესანიშნავი შეხვედრა ჰქონდა. ვისაუბრეთ იუნისეფთან პარტნიორობაზე და იმ არაერთ პროექტზე, რომელზეც ერთად მუშაობთ. ამ პროექტების მიზანი ბავშვების კეთილდღეობისა და საზოგადოებაში მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. იუნისეფი საქართველოში უკვე 26 წელია მუშაობს და წელს ჩვენ აღნიშნავთ ასევე ბავშვთა კონვენციის 30 წლისთავს, რომელსაც რატიფიცირება საქართველომაც გაუკეთა. მინისტრთან ერთად ხაზგასმით აღნიშნეთ კონვენციისა და მტკიცე პარტნიორობის გაგრძელების მნიშვნელობა. ნაძალადევის რაიონში ველისციხის ქუჩაზე ინფრასტრუქტურული სამუშაოები სრულდება. პროექტის მიმდინარეობას რაიონის გამგებელი დეპუტატ ზაზა გაბუნიასთან ერთად გაეცნო. სამუშაოების ღირებულება 280,000 ლარზე მეტია. მიმდინარე სამუშაოების ფარგლებში გაკეთდა ორი გრუნტის დამჭერი საყრდენი კედელი, ასევე მოიწყო ახალი სანიაღრე სისტემა. სამუშაოების დასრულების შემდეგ მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა გადაადგილდეს კეთილმოწყობილ ქუჩაზე. ჭავჭავაძის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. ჯორჯან ვოთერენ ფაუერი ხვალ მაგისტრალურ ქსელზე მეორე გადაერთებით სამუშაოებს ჩაატარებს, რის გამოც დილის 10 საათიდან 27 ივლისის დილის 10 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება. ჭავჭავაძის გამზირის ნაწილს, აბაშიძის, მცხეთის, დოლიძის, ალექსიძის და მიმდებარე ქუჩებს. ჭავჭავაძის გამზირის პირველი ნომრიდან პიქსელის შენობამდე 2.3 კილომეტრი სიგრძის წყალსადენისა წყალანების ქსელები სულად განვაახლეთ და აღნიშნულ მონაკვეთზე სამუშაოებს აგვისტოსთვის პირველ კვირაში დავასრულებთ. ხვალ 26 ივნისის დილის 10 საათიდან 27 ივნისის დილის 10 საათამდე ქსელის ექსპლუატაციაში მიღების მიზნით გადაერთებით სამუშაოებს განვახორციელებთ. რა ცვლილებებს ითვალისწინებს შრომის ახალი კანონმდებლობა და რა ვალდებულებები ექნებათ კომპანიებს? ამის შესახებ რუსთავში შეხვედრა მიმდინარეობს. პარლამენტის წევრები სიახლეებს სხვადასხვა კომპანიის ხელმძღვანელ პირებს აცნობენ. სამუშაო შეხვედრას შრომის უსაფრთხოების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი და ბიზნეს ომბუდსმენიც ესწრებიან. პროცესი, რა თქმა უნდა, კანონის მიღებით არ თავდება. კანონის მიღებას წინ უძღვის, ზუსტად ვთქვათ, შემდგომ იწყება უკვე მისი იმპლემენტაციის პროცესი და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუდმივი კომუნიკაცია არსებობდეს დამსაქმებლებსა და ჩვენ შორის, იმისთვის, რომ თქვენ ერთობლივად დავნერგოთ ახალი სისტემა, ახალი რეგულაციები და საბოლოო ჯამში ჩვენ შევქმნათ ახალი შრომის უსაფრთხოების კულტურა, სადაც ყველა მონაწილე ამ შრომითი ურთიერთობები, დასაქმებული დამსაქმებლებიც, ხელისუფლებაც ჩართული იქნება.
უფრო ცნობიერება გავზარდოთ, თითოეულ ადამიანმა იცოდეს, რომ თავის თავიც უნდა დაიცვას და ყველა დამსაქმებულმა უნდა იცოდეს, რომ ეს ისეთივე ვალდებულება, როგორც ხელფასის გაცემა, როგორც ელემენტარული პირობების შექმნა. 1 სექტემბრიდან მოგხსენებათ, რომ შრომის უსაფრთხოების კანონი უნდა გავრცელდეს აბსოლუტურად ყველა ტიპის საწარმოზე, დღეს თუ ვრცელდება მხოლოდ გარკვეულ შეზღუდულ წრეზე, ამიტომ ბიზნესი თვლის, რომ ყველა ტიპის საწარმოზე ამის გავრცელების აუცილებლობა დღეს არ არსებობს, იმიტომ რომ ყველაზე კრიტიკული არის შენებულობის უსაფრთხოების ნორმები შედარებით რისკის შემცველ სამშაო ადგილებზე. სხვაგან ეს კრიტიკული მდგომარეობა არ არის, ამიტომ აქ შეიძლება აიღოს კონიურული ვადა იმისათვის, რომ ეს ცოტა მოგვიანებით შევიდეს ძალაში. ინფრასტრუქტურის შენებელი კომპანიების მოთხოვნა არის შემდეგი, რომ ის ხარჯები, რომელიც მათ უნდა გასწიონ აღჭურვილობისთვის და შრომის უსაფრთხოების ახალი წესებით განსაზღვრული სხვადასხვა ტექნოლოგიების დანერგვისთვის, ასახული იყოს სატენდერო დავალებაში და სატენდერო დოკუმენტაციაში. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. ეტაპობრივად რისკის შეფასების საფუძველზე ბუნებრივია ჩვენი მხრიდან მოწყება რუსთავში კომპანიები, მათ შორის ესეთი მომენტებული საფრთხის შემცველი კომპანიები, სადაც საპროტესტო აქციები დაფიქსირდა. ჩვენი მხრიდან გაცემული არის გარკვეული მითითებები, არის კომპანიები, რომლებმაც აბსოლუტურად გამოასწორეს ჩვენს მიერ გაცემული მითითება, არის კომპანიები, რომელსაც მეტი ძალის მევა ჭირდება, პროცესი მიმდინარეობს. საფეხბურთო კლუბი ჩიხურა დღეს ევროპა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის პირველ შეხვედრაში აბერდინს უმასპინძლებს. პრინციპულ თამაშს ჩიხურა საკადრო პრობლემებით ხვდება. ტრავმის გამო საჩხერელებს რატი არდაზიშვილი და თორნიკე მუმლაძე ვერ დაეხმარება. შეხვედრაზე დასასწრები ბილეთები როგორც ონლაინ რეჟიმში, ასევე სტადიონის სალაროებში იყიდება. ჩიხურა აბერდინის შეხვედრა დღეს დინამო არენაზე 20 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. ვეცდებით, რომ ჩვენთვის სასურველი შედეგი დავამთავროთ ეს თამაში, მაგრამ რეალისტები ვიყოთ. რა თქმა უნდა, ფავორიტი აბერდინია. ჭკვიანური ბურთის ფლობის ხარჯზე ჩვენ რაღაც სასურველი შედეგი უნდა დავაფიქსიროთ. ჩვენი მიზანი გამარჯვებაა, თუმცა კარგად ვაცნობიერებთ, რომ საკმაოდ ძლიერ გუნდთან მოგვიწევს თამაში. ჩიხურას რამდენიმე გამორჩეული ფეხბურთელი ყავს, თუმცა ამ კლუბის მთავარი პლუსი კარგი მწვრთნელი და გუნდურობაა. ახლა უცხოეთის ახალი ამბები. აზერბაიჯანულმა სამხედრო თვითფრინავმა კატასტროფა განიცადა. ავიაგამანადგურებელი MiG-29 სასწავლო ფრენის დროს რადარებიდან გაუჩინარდა. წინასწარი ვერსიით თვითფრინავი კასპიის ზღვაში ჩავარდა. კატასტროფის სავარაუდო ადგილზე სამძებრო ოპერაცია მიმდინარეობს. ამ დრომდე უცნობია პილოტის ბედი. ავღანეთის დედაქალაქში ორი ძლიერი აფეთქება მოხდა. ტერორისტთა სამიზნე ავტობუსი გახდა, რომლითაც სახელმწიფო მოხელეები გადაადგილდებოდნენ. თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი ავტობუსის ჩავლისას აიფეთქა. მეორე აფეთქება კი ქალაქის აღმოსავლეთ ნაწილში მოხდა. ტერაქტებს ბოლო მონაცემებით 10 ადამიანი ემსხვერპლა, 41 კი დაშავდა. მოხდარზე პასუხისგებლობა ჯერჯერობით არცერთ რადიკალურ დაჯგუფებას არ აუღია. ანკარაში ბელარუსი დიპლომატი ცეცხლსასროლი იარაღით მეზობელმა დაჭრა, რომელმაც მოგვიანებით თავი მოიკლა. ინფორმაცია სააგენტო როიტერი ავრცელებს. ალექსანდრ პოგაშევი შვილთან ერთად ცერნობდა, როდესაც მას თავს მეზობელი დაესხა. გავრცელებული ინფორმაციით თავდამსხმელი ყოფილი სამხედროა. დიპლომატი საავადმყოფოში გადაიყვანეს, მისი მდგომარეობა კრიტიკულია. პოლიციის ინფორმაციით თავდამსხმელს ფსიქიკური პრობლემები აქვს. საქალაქო დუმის არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატები საცხოვრებელ სახლებში, პოლიცია შევიდა. ოპოზიციონერების განცხადებით სამართალდამცველები შაბათს დაგეგმილი მასშტაბური საპროტესტო აქციის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდნენ. რამდენიმე ოპოზიციონერი დაკითხვაზეც დაიბარეს. ცნობილი გახდა ისიც, რომ სასამართლომ დაკავებულ ალექსეი ნავალნის 30 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. მას კვლავ მიტინგის ჩატარების წესების დარღვევაში ადანაშაულებენ. მოსკოვის დუმის არჩევნებზე ოპოზიციური კანდიდატების მხარდასაჭერად და სამართლიანი არჩევნების ჩატარების მოთხოვნით აქციის გამართვა რუსეთის დედაქალაქში 27 ივლისს იგეგმება. ამავე მოთხოვნით აქცია უკვე გაიმართა გუშინ სანქტ-პეტერბურგში. დონალდ ტრამპმა ვეტო დაადო კონგრესის 3 რეზოლუციას, რომლის თანახმადაც არაბეთის ქვეყნებისათვის ამერიკული იარაღის მიყიდვა უნდა აკრძალულიყო. ეს რეზოლუციები დაასუსტებს ამერიკის გლობალურ კონკურენტ უნარიანობას და დააზარალებს მნიშვნელოვან კავშირებს, რომლებიც ჩვენს მოკავშირეებსა და პარტნიორებთან გვაქვს დამყარებული, განაცხადა თეთრი სახლის ლიდერმა. კონგრესმენები ცდილობდნენ იარაღის მიყიდვა საუდის არაბეთისათვის, არაბთა გაერთიანებული საამიროებისა და იორდანიისათვის შეესხუდათ.
Puerto-Rico-ის გუბერნატორი Ricardo Rosello რამდენიმე კვირიანი საპროტესტო აქციების შემდეგ თანამდებობას ტოვებს პოსტიდან ის 2 აგვისტოს გადადგება. 13 ივლისს მედიაში Rosellosa და მისი გუნდის წევრების მიმოწერის ფრაგმენტები გავრცელდა, რომელიც სექსისტურ, ჰომოფობიურ და სხვა სახის შეურაცხყოფელ განცხადებებს შეიცავდა. მასში საუბარი იყო მომღერალ Ricky Martin-ის სექსუალურ ორიენტაციასთან დაკავშირებით, ასევე უცენზუროდ მოიხსენიებდნენ შტორმ მარიას შედეგად დაზარალებულებს. Скандалური მასალების გამოქვეყნების შემდეგ პუერტო-რიკოში გუბერნატორის გადადგომის მოთხოვნით მასობრივი საპროტესტო გამოსვლები დაიწყო. Პარიზის ღვთისმშობლის ტაძარს კვლავ საფრთხე ემუქრება. საფრანგეთის ისტორიული ძეგლების მთავარი სპეციალისტის ფილიპ ვილნევის თქმით, ანომალიური სიცხის გამო ნოტრ-დამი შეიძლება ჩამოინგრეს. მისი განმარტებით ნაგებობის კედლები ხანძრის შემდეგ ძლიერად იყო დატენიანებული, რეკორდული სიცხის გამო კი კედლები სწრაფად ჩრება, რამაც შესაძლოა კონსტრუქციის ჩამოშლა გამოიწვიოს. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარს ხანძარი 15 აპრილს გაუჩნდა და შენობის მნიშვნელოვანი ნაწილი გაანადგურა. Ეს ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზზე და ქრონიკა ამით 5 საათამდე გემშვიდობებათ. დროებით.